თუ გასულ წელს ჩვენი ქვეყნის სახელით მის მსოფლიოს ტიტულის მოპოვებისთვის ქერათმიანი ლამაზმანი იბრძოდა, ამჯერად მსოფლიოს სილამაზის კონკურსზე საქართველოს სახელით ნინი გოგიჩაიშვილი გაემგზავრება. თმის და თვალისფერი ყავისფერი, სიმაღლე მეტრი და 73, პარამეტრები 90-60-90-ზე მიახლოებული. Შანსები მაღალია, თუმცა იქამდე ჯერ კიდევ დიდი დროა. Манамде ки емоциების განდამშვიდებულ მის საქართველო 2018-ს Music Box-ის გადამღები ჯგუფი შევხვდით. Როგორც თავად აღნიშნავს, მის საქართველოს ტიტულს დიდი პასუხისმგებლობა ახლავს თან. Მისი აზრით, ვინაიდან ქვეყნის სახეს წარმოადგენს, მისგან უფრო ბევრს მოითხოვენ. Реалурат, ეს არ არის მხოლოდ მუსიკალის ტიტული, ეს არის რომ შენ ხდები შენი ქვეყნის ელჩი, შენ უნდა შეგეძლო საზღვარგარეთ შენი ქვეყანა წარმოადგინო, ისაუბრო შენი ქვეყნის ისტორიაზე, საიდან მოდიხარ, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანას ხო ძალიან პატარა ქვეყანა გვაქვს და დღემდე გვაქვს ის პრობლემა, რომ ვიბრძვით რაღაცნაირად, რომ უკვე ჩვენი ადგილი გავაჩინოთ, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრს როდესაც ვახსენებთ, რომ ბართ ჯორჯიიდან სამწუხაროდ გონიათ, რომ ეს არის შტატი. მის საქართველოს როდესაც დასრულდა შემოთავაზებაც კი მივიღე, ესეთი კონკურსი არის მის გრან ჯორჯია და ეგონათ, რომ სხვა განცხორობდი, არ ვიყავი საქართველოს წარმომადგენელი და ბოლოს ვუთხარი, რომ არა იცით, ეს არის ქვეყანა თავისი დიდი ისტორიით და აქ ვცხოვრობ. Софлио Силамазис конкурсе гегмеби асетия. Мис საქართველო 2018 амбопс რომ ჩვენი ქვეყნის შესახებ მონაწილე გოგონებს დადებით დამოკიდებულებასა და წარმოდგენას შეუქმნის. Амас გარდა ეცდება საქართველო მაქსიმალურად კარგად წარმოაჩინოს. Да ძალიან მინდა რომ ჩემი წასვლის შემდეგ ტურიზმის რიცხვიც გავზარდოთ, იმიტომ რომ თუ დავაინტერესებთ ჩვენი საუკეთესო და უგემრიელესი სამზარეულოთი ჩვენი ენით და ისედაც ანუ ქართველები ხო აქ ვინც ჩამოდის ყველა აღნიშნავს რომ აი რაღაცნაირი გულღია ადამიანები ვართ, აი ამ ყველაფერს გრძნობ ხო, ანუ შანსი არ არის რომ ეს არ იგრძნო და მინდა რომ ეს გოგოები დავაინტერესო და შემდეგ წელს ამდენი ლამაზი ქვეყნის წარმომადგენელი დაგვიბრუნდნენ და ჩვენი ტურიზმის რიცხვიც გავზარდოთ. Рад შეეხება უშუალოდ მის საქართველოს კონკურს, ნინი აღნიშნავს, რომ კონკურსზე ყურადღება გარეგნობაზე უფრო მეტად ჩართულობასა და აქტიურობას ექცევა. თუ როგორ შეგიძლია ისაუბრო გლობალურ და მასშტაბურ საკითხებზე? ლამაზმანი ამბობს, რომ 21 საუკუნეში სილამაზის აღქმა სუბიექტური ცნებაა და საერთაშორისო კონკურსებში სწორედ ის მოსწონთ, რომ ყოველივე ამას დიდი ყურადღება არ ექცევა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შენ საქველმოქმედო პროექტს, ანუ რა გააკეთე. მართალია, მგონებს ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს თავისი ქვეყნისგან, ბევრად დიდ რიცხვზე და მასშტაბზე გვაქვს საუბარი, მაგრამ ის როგორი მომენტია, მე ვფიქრობ, რომ ცხოვრებაში ზოგადად არავის იმედზე არ უნდა იყო და რაღაცას თუ მოინდომებ, აუცილებლად ყველაფერი გამოგივა. უკვე ვმუშაობ ორ პროექტზე, რომელიც მალე იმედი მაქვს, რომ ცნობილი გახდება საზოგადოებისთვისაც და ანუ გულხელდაკრეფილი არ ვზივარ და მეც მინდა, რომ მაქსიმალურად ჩავერთო ესეთ პროექტებს. Როგორ უვლის მოდელი საკუთარ თავს? Амбопс, რომ დიდი ხანია რაც ის ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმდევარია. აქტიურად ვარჯიშობს და თავს არიდებს ისეთი საკვების მიღებას, რომელიც ეგრეთ წოდებული ჯანკ ფუდია. Мне ძალიან გამიმართლა, რომ ვარჯიში ჩემი ცხოვრების თანხდები. აი, ის როგორი მომენტია, ჩემი ჰობიც არ არის, ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი. ჯანმრთელი ცხოვრების სტილის მიმდევარი ვარ, სადაც და ამ შემთხვევაში ფიზიკური მომზადება და თუნდაც ის, რომ აქტიურად ვარჯიშობ, რა თქმა უნდა, ძალიან გამომადგება, თუნდაც იმაში, რომ სირბილი როცა მოგიწევს, გულიშქარა არ დაგეღლება. Газе Нанука Гогичаишвилзе амбопс, რომ იმდენად ახლო ურთიერთობა აქვს ხშირად მისი ტყუპის ძალიც კი ჰგონია. Имис გათვალისწინებით, რომ სოფლიო სილამაზის კონკურსზე ნანუკამაც მიიღო მონაწილეობა, დისგან საუკეთესო რჩევებს იღებს. Убеби არ ვარ, მაგრამ ისე ვიზრდები და ისეთი ურთიერთობა გქონდა, რომ მართლა მგონია, რომ ერთი მთლიანობის ორი ნაწილი ვართ, იმიტომ რომ იმდენად ჩემში ნაგან მდგომარეობა ზუსტად გრძნობს და მეც ანალოგიურად ვარ და თან ჩვენც როგორ გავიზარდეთ, ძალიან ახლო ურთიერთობა გქონდა. აი, არის ახლობი დები, რომ შეიძლება ესეთი ახლო ურთიერთობა არ ქონდეთ და მედან უკვე არა ჩვენ შორის ანუ საიდუმლო არ არსებობს, არაფერი დამალული არ გქონდა და ნანუკა მუდმივა ჩემ გვერდით არის. აღნიშნავს, რომ კრიტიკისთვის მაქსიმალურად მზად იყო, ვინაიდან ყველასთვის კარგი არ არსებობს. დროის სიმცირის გამო კი ყველა კომენტარს ვერ გაეცნო. დადებითი კომენტარები კი ძალიან აბედნიერებს. გარეგნობაში არაფრის შეცვლა სურს, მაგრამ თვლის, რომ საქმის კეთებაში დიდი პოტენციალი აქვს, ამიტომაც სურს, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს. რაც შეეხება მის პირად ცხოვრებას, როგორც აღმოჩნდა, ამ ეტაპზე მეორე ნახევარი არ ჰყავს.
ერთ-ერთი პასუხი მაქვს ხოლმე, რომ მე მეძებიან და გქონით, რომ ეს ეგრე რა მოხდება. არა, მართლა არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ მართლა მის საქართველოს კონკურსის პერიოდში მაქსიმალურად პასუხისმგებლობით მივუდექი ამ კონკურსს, რატო აი ყველანაირი გართობა გადავდა გვერდზე და ბოლომდე ვიყავი ამ კონკურსში ჩართული. აი ჩემი მთლიანი ძალების კომპენსაცია მოვახდინე, ასე ვთქვა და რა თქმა უნდა თაყვანისმცემლები არიან, არის ინტერესი, მაგრამ ეს ყველაფერი როგორ მოხდა? აი თითქოს ყურადღება სამ ეტაპზე არ უქცევი, იმიტომ რომ იმდენად დიდ რაღაცებს ჩავეჭიდე ახლა, რომ ამისთვის დრო არ მოხდა. ნებისმიერი სასიყვარულო ურთიერთობა არის ძალიან დიდი გამოცდილება და იმ პერიოდში თუ იყავი ადამიანი ბედნიერი, რაზე უნდა დაგწყდეს გული, ხო? ერთადერთი რაც გვენანება ხოლმე ადამიანებს, ეს არის დრო, რომელსაც უბრალოდ შეალევ ადამიანს, მაგრამ იმ პერიოდში თუ კარგად იყავი, გულდაწყვეტა რაზე არის, თან ძალიან არ მიყვარს ხოლმე, როცა დაშორდებიან და იმერი რაღაცნაირად ცუც ლაპარაკობენ, იმიტომ რომ ეს გვენია, რომ შენ თავის პატივისცემა არ არის, თუ ესეთი ცუდი იყოს ხო ადამიანი, მაშინ რატო იყავი მასთან ერთად, ხო? Როგორც ხედავთ, მის საქართველო 2018 თავს ბედნიერად გრძნობს და მის მსოფლიოსთვის ემზადება. კონკურსის გამართვის თარიღი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ნოემბრის ან დეკემბრის თვეში მსოფლიო წლის ყველაზე ლამაზ გოგონას აირჩევს.